ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. მონადირობს სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ირაკლი, სად ვიმყოფებით? მაღაზია და კალიბრის რუსთავის ფელიალში, რომელიც მდებარეობს ქალაქ რუსთავში, კოსტოვას 23 ნომერში. მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს განვიხილავთ ძალიან საინტერესო ვერსიას და პრინციპში მარტო ამ ვერსიაზე არა, ზოგადად ვილაპარაკებთ რუსულ იარაღებზე, ხო? რუსულ ხრახლულიან სანადირო იარაღებზე გვხსოვავთ დღეს. ხრახლულიან სანადირო იარაღებზე. რატოა ჯერ ისევ პოპულარული ეს იარაღი? ხო, კარგი შეკითხვა. პოპულარულია იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ პირველი რაც უჭირავს ამ იარაღს თავისი არსებობის მანძილზე, ეს არის გამძლეობა. ეს ძალიან ისეთი თემაა უკვე, რომ ყველა ამ თემაზე ლაპარაკობს, რუსული იარაღი არის გამძლე. უბრალოდ იმიტოა გამძლე, რომ ეს იარაღები და მათ შორის ის იარაღიც, რომელიც ახლა თქვენ წინაშეა, არის დამზადებული სამხედრო საბრძოლო იარაღის ბაზაზე. 300 კალიბრზე არის ეს იარაღი და თუ კარგად დააკვირდებით და იარაღებს უდდებით, ალბათ მიხვდებით, რომ ეს არის გადმოთამაშება ალბათ ხელის მსუბუქი ტყვია მრქვევისა ბოლო 9 კალიბრზე იყო ის და ისმის კიდე კითხვა, რომ რატო მაინც და მაინც ამ მიმართულებით წავიდნენ რუსები და რატო არ ქმნიან როგორც ევროპელები კონკრეტულად სანადირო იარაღს. უბრალოდ ასეთი იარაღების წარმოება უჯდება უფრო იაფი. ანუ საბრძოლო იარაღს მაინც აწარმოებს და იმ საბრძოლო იარაღის სანადირო კლასიფიკაციაში გადმოყვანა აღარ უჯდება ძვირი. რა საინტერესო ვარიანტი. ნაწილები იგივე მიდის, ლულები იგივეა, სისტემა იგივეა, სამიზნე მოწყობილობები იგივეა. ბოლოდ რას უნდა შეიცვალოს, ეს არის წვადი, კაბაბი, ხინკალი, საიდან მოიტანე რა ბურგერი? ხშირად თუ არა, 3-4 ნადირობაში ერთხელ მაინც უნდა მოითმინოთ თბილისამდე და ჭამოთ ქალაქში ყველაზე მაგარი ბურგერი. აქვე ხდება გამზადება? ყველაზე გემრიელი ბურგერი. ნაღდად აკეთდება? ბურგერები კეთდება ძალიან ბევრი და ბურგერების მიღმა კიდე ქვეყანაში კეთდება, მაგრამ მე მომწონს ყველაზე მეტად კეთილი ბურგერი. ეხლა შევჭამოთ კეთილი ბურგერი. მე ერთი რამოდენიმე კვირის მერე მოვიდეთ სხვა შევჭამოთ. მე აი ესე ნელ-ნელა ჩამოუყვეთ, ესე სიას ჩამოუყვეთ და დასალევები არის, სოუსები არის, ჩიპსები, ჰოთ-დოგები. რა უნდა მივიდოთ კეთილი ბურგერი, რომელიც ზღის 21 ლარი? მაინტერესებს. რამე ყოფილა. მე ბურგერი იცი რა წარმომადგინა? ა მაკდონალდი? ხო, ჩვეულებრივი ბურგერი მეთქი რა. აიღებ. სიამოვნების გასახეს ესე გააკეთე და ჩაკეთე. ძე რასუნია, დო. რასუნი მართლა მაგარია. გემრიელა. თორე უხერხული საჭმელია, მაგრამ აი კაცურად გემრიელა. გამიგვარ გაზრდი ადამიანები რა. როგორი ბურგერია ეს ხო? როჭამ, როხდები რო აღარ შეგიძლია და ბულინობის ხდება რომ მეტი აღარ შეგიძლია, იმიტომ რომ შემა. გასიჭე. ვისაც არ მოგეწონებათ, დაწერეთ და თქვით უკეთეს სადაჭა. Good choice. ბურგერისთვის მოვდივარ აქ. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. რატომ დაიტოვა, ასე ვთქვათ, ამ ვერსიაში, ესე ვთქვათ, ქარხანამ ეს იარაღი. ხომ შეიძლებოდა ცოტა რაღაცა პატარა დეტალების გადათამაშება, გადმოთამაშება და რაღაცა საბოლოო ჯამში მაინც მიყვანა იქამდე, რომ დამსგავსებოდა სანადირო. ლოგიკურია და ორი რა ხდება. აქ თუ მარკეტინგულად შევხედოთ ამ ყველაფერს, იმ რაღაცების გადაკეთება, გადმოკეთება, უკვე დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული და დანადგარები იცვლება მთლიანად. ხო და ის დამატებითი ხარჯები უკვე თვითღირებულებაზე მოქმედებს და უკვე გაზრდილი ფასი ამას საინტერესო აღარაა უკვე ეს. გასაგებია. ამის
მაგრამ კონდახი შეცვლილია, ტიბიჟერი შეცვლილია და ზოგადად ვიზუალი შეცვლილია იარაღისა, მაგრამ ძირითადად საკონდო ნაწილები რაც არის მაგალითად ლულა, სამიზნე მოწყობილობები, გაზოგადამტენი სისტემა, ლულის კოლოფის ხუფი, სამიზნე მოწყობილობები, სასახლეთი არის ერთი. ანუ ეს მოვაცალოთ ეს ყველაფერი, ამაზე შეგვიძლია სამხედრო იარაღის კონდახი დავაყენოთ, აგერ ტიბიჟერი შევცვალოთ, სოშკები დავაყენდება რა, მე იქით ვარ და გახდება საბრძოლო იარაღი. უბრალოდ ერთი ისე ხდება, განსხვავება იქნება, ჯერიც სროლა უსვარ შეძლებს რა. გასაგები არის. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ამის ფასს გაიგებთ ამ გადაცემის ბოლოში, ასე რომ დარჩი ჩვენთან არ გადაახვიოთ. და აქვე კიდევ შეგეკითხები. მე როგორც ვხედავ, ეს არის გაზგადამტენი. კი ბატონო. ხო? საიდან ამოდის აქედან აირები, რა ადგილიდან ხდება ამ აირების გამოშვება თუ იცი? კი, როგორ არის? გაზოგადამტენი სისტემა მოგეთანხმები, როგორც ყველა კალაშნიკოვის კალაშოიდი ესეც რა, ერთგვარი კალაშნიკოვია. კალაშნიკოვის ბაზა, კალაშოიძე ძახიან, კალაშოიძის ბაზა. აი აქ აქვს მუფტა, აი ამაში სადაც ლულა გახრტელია და აი ამ ნაწილში ხდება გაზების შემოსვლა, აქ დგას მოდი გაჩვენებთ ამ პირდაპირ. მოხსენთ ლულის კოლოფის ხუფს, ღილაკიდან იხსნება. დიახ. აქ არის უკმოქმედების ზამბარა, ასეთი. ზუსტად ისევეა, როგორც კალაშნიკოვშია რა. იმიტომაც ეძახიან კალაშოვიც. კალაშოვიც, ხო, ბაზა კალაშნიკოვის აქ. აი რო გელაპარაკებული. ეს არის დგუში. აი ანუ ამ მილში აქედან შემომავალი გაზები, ლულა გახრტელია და აი აქ დამოძ გაზები და შემოდის აი ამ გაზოკამერაში აქ. დიახ. კამორათია. რაც აიძულებს ამ ნემსას დაიძრას, ხო? მოხდება დგუშს, აქ დგუშს. ეს დგუში შიდევს და მოაწვევა დგუშს და წამოიღებს უკავ საკეთს. საკეთზე არის დამაგრებული ასეთი ნემსა თავისი. ნემსა აქეთ ყოფილა, ესე იგი. საკეთ აზოდია. დიახ. ბრუნავი თავაკითა. წამოიღებს უკან, ანუ ავტომატიკურად წარმოიდგინო იარაღისა. და ესე მოქმედებს. წამოვიდა გაზები მოაწვა, ეს წამოვიდა უკან. გამოიარა ეს ნაწილი. ეგ არის მჭიდი. დიახ. ჭიდავს ვაზნა. ეს ზამბარა აკროდებს, დაიკეცება. დიახ. და მიაწვება წინ ამ ყველაფერს და აი ამ ზამბარის ზემოქმედებით ხდება მჭიდიდან მასრის აცურება ლულაში. გასაგებია. აი პირდაპირ აქ მიაწვება, აქ цаრიელი ახლა ეს როგორც უსაფრთხოების წესებიდან გამომდინარე. მიაწვება შიგნით და შეიტანს შიგნით მასრას, ვაზნას უпростоრად და ჩაიკეტება. ჩაიკეტება და დევს ვაზნა ლულაში, მაგრამ დასხოთა შემთხვევაში და აკვიდი აქ ჩაქუჩი პირდაპირ მოსხდება, აი ეს ჩაქუჩი და მიარტყამს აი აქ ნემსა. ეს ნემსის თავია. გასაგებია. და ნემსას ხდება აფეთქება, წარმოფენილი გაზების მოაწვება გუშ უკან და ეს მეურდება ყველა ჯერზე როცა გამოკრავთ. კარგი. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. ეს მექანიზმი გასაგები არის. ეხლა ვინტერესდები რითი? ტვისტი ზოგადად დატანილია თუ არა ინფორმაციის სახით, რომ აი რა ტვისტი აქვს ამ ლულას. 300 კალიბრია და უნდა ვივარაუდოთ, რომ 1.9 და 10 ალბათ არ ვიცი ზუსტად ვერ გეტყვით, იმ დღესაც რაღაც გაუგებრობა მოხდა. ტვისტთან დაკავშირებით, რომ დატანილი არა პასპორტში შეიძლება იყოს მითითებული, ლულაზე დატანილი არა. გასაგებია. კარგი. და ამისი სამუშაო დისტანცია რა არის? კალიბრიდან გამომდინარე შეიძლება რომ ვიმუშაო. ხო, ეს კალიბრებია რამდენიმე კალიბრში 762 19 300 იგივე 551 551 რა იყო 762 19 და 300 კალიბრი იგივე 300 კალიბრს თუ ვივარაუდებთ საშუალო ეფექტური ცეცხლსმანძილი 500-600 მეტრია თუ ოპტიკით და კარგი ვაზნებით მოგვიწევს სროლა შეიძლება ეს მანძილი გაიზარდოს პლუს მინუს თუმცა მეტ საშუალებას არ ეძლევთ კონსტრუქცია იმიტომ რომ მოძრავი საკეტია და მეტ საშუალებას ფიზიკურად არ გაძლევს მეტ სიზუსტე თუმცა ერთეული გასროლები შეიძლება გაკეთდეს რომ აი 800 მეტრიც გააკეთო მაგრამ აი ზღან ისეთი სავალალო ერთი კითხვა მაქვს ეგეთი რა ჩვენთან საქართველოში არსებობს თუ არა ლანდშაფტი რომ 800 მეტრზე ვინადიროთ 800 მეტრზე კი როგორ არსებობს არის აი მაგალითად არაკანონიერად თუ ვინადირებთ იალაღზეა ვოლ და ჯიხოზე დავიწყოთ ამ სიტევზე კი იქ თქმა უნდა არის მაგრამ სამონადირეო მეურნეობები რაც მე ვიცი მაქსიმალიზე არაა ფიზიკურად და რა სანადირო მეურნეობას გვაქვს იქ შენს კარგად მოგეხსენება რომ ზირთადად ტყიანი ლანდშაფტია ან ჭალის ტყეებია ან ისეთ ტყეებია მთიანი ტყეებია და ეს მანძილები ცოტა არ იყოს ხეში გამოუყენებელი არის რა გასაგებია მაგრამ სტრაფსროლილი არაღია და ამ იარაღიდან მაგალითად ჯგუფური მორეკვით ნადირობის წესი არის ასეთი მოგეხსენება თავისუფლად შეგვიძლია გამოვიყენოთ
მიუხედავად საკმაოდ დიდი კალიბრისა და საკმაოდ ძლიერი უკუცემისა, კარგი ჯანიანი მსროლელი, მაგრამ პლუსი აქვს ის, რომ კალიბრი არის დიდი და ახლა და საშუალო მანძილებზე არ არსებობს დღესდღეობით საქართველოში სამწუხაროდ არ ყავს ეს ტანდირი, რომელსაც ეს კალიბრი ვერ გააჩერებს. მაგრამ ისიც მინდა თქვა, რომ ევროპაში ასეთი იარაღით დადირობას არასოდეს არ შემოგთავაზებენ, იმიტომ რომ არ ითვლება კულტურად, ზოგადად მიუხედავად იმისა, რომ სამოქალაქო იარაღია, მაინც ხაზი და შტრიხები აქვს საბრძოლო იარაღის და საბრძოლო იარაღით ევროპაში ნადირობა მიუღებელია. პირდაპირ კატეგორიულად მიუღებელია. იქ კულტურაა ასეთი და ქმნიან აი ესეთ შედევრებს, მაგალითად როგორც დიახ, გასაგები არის, რაც შეეხება იმას, რომ შენ ახსენე, რომ თუ ჯანი მოყვებაო, შეიძლება რომ ატარო, აი ჯანზე გამახსენდა რამდენი კილო. 4 კილოგრამია შიშველი ეს იარაღი ოპტიკის garaში და ოპტიკით უკვე დაემატება წონა. გასაგებია კიდევ ერთი შეკითხვა, როგორ წარმოგიდგენია 5 კილოიანი იარაღის თრევა მთაში? ხო, მე წარმომიდგენია კიდე მითრევე კიდევაც, მაგრამ ასე ვთქვათ, რომ ცოტა არ იყოს დისკომფორტია, ხო, ერთგვარი. რა თქმა უნდა, მაგრამ არის ასეთ საშუალება ცხენი, რომელთაც ადგილამდე აქ ეს ინდივიდუალურობის წესი ასეთი. მე უკვე იქ ადგილზე რო ხარ ადაპტაციას გაველი, შეეგუები მაღალმთიანს, გაიშვეთებულ ხარ ეს უკვე და ჩასაფრებით მე უკვე აღარ არის პრობლემა იქ. რამდენიმე 100 მეტრზე გადაიტანო იარაღი ჩასაფრე და იქიდან უკვე რამდენიმე გასროლა გააკეთა. პრინციპში ხო, მაგხელა დისტანციებზე თუ ისვრის იარაღი, ხო, შეიძლება რომ ჩაჯდე და ელოდო შენთვის ან უყარ ოცნებას. რა თქმა უნდა და ახლა ბევრი მეტყვის შემომეკამათება და მართლებიც იქნებიან, თუ ჩასაფრებით უნდა ვინადირო და იარაღზე უნდა ავიდე და იქ უნდა რამდენიმე დღე გავჩერდე, ასეთი იარაღის აღებას უფრო კონკრეტული იარაღის აღება ჯობია, უფრო გრძელულიანი და უფრო მძიმესი. და თუ ცხენით უნდა ავიტანო, რატომ უნდა ავიტანო ეს? ავიტანო უფრო bolt action სისტემაზე, რამე უფრო გრძელულიას და უფრო ზუსტს, რომელიც უფრო დამაჯერებლად დამიზიანებს სამიზნეს, ხო? მაგრამ შეხედულება არის. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იარაღი, ამ იარაღს აქვს უფლება და აქვს არსებობის უფლება, იმიტომ რომ ის თუ ზუსტ გასროლას აკეთებს და შორმანძილზე აკეთებს შედარებით ზუსტ გასროლას, ამ იარაღს შეუძლია უფრო სწრაფად და უფრო ბევრი გასროლა გააკეთო და ასე ვთქვათ, ის აკომპენსირებს ზუსტად იმ სიშორეს რა. შეიძლება შორმანძილზე სწორად არ მოგიწიოს გასროლა, მაგრამ ინტენსიური და სწრაფი გასროლების აუცილებლობის წინ დადგე. ჩვენ ამას წინათ განვიხილიეთ ტიგრი, პრინციპში რაღა ამას წინათ კაიხნის წინ განვიხილიეთ, მაგრამ ნუ არხზე გვაქვს ესეთი სათაურით ტიგრი და მინდა უბრალოდ გავიხსენო ის იარაღი რა. ისიც დაახლოებით ერთი და იგივე მგონია რატომღაც რა. აი რამე განსაკუთრებული სხვაობას მე ვერ ვხედავ და შენ როგორ გამოყოფდი ამ ორი იარაღს ერთმანეთთან? ეს იარაღი არის კონკრეტულად სულ ხელისუფლების მქონეს ბაზაზე გაკეთებული იგივე კალაშოვედია და ტიგრი ამ შემთხვევაში გვაქვს დრაგუნოვის სნაიპერული შაშხანიდან სამოქალაქო ვერსიაზე გადმოუსვლის გადმოთამაშება რო ხო. ანუ ტიგრს ესოდეს არავინ შეგიძლია ხელში და უბრალოდ შეცვალეს რაღაცები, მათ შორის რულისტვისია შეცვლილი, რულის სიგრძეა შეცვლილი და უკვე დააქვეს ტიგრი იმას, ეგრეთ წოდებული და კალიბრიც იგივეა დაჟე. და უკვე გახდა საშუალება იმისა, რომ სამოქალაქო აყიდვაში ყოფილიყო ეს ტიგრს ესოდეს მიმსგავსებული ვიზუალურად ძალიან გავს. ვეპრი რუსეთის წარმოებაა თუ საბჭოთა? არა, ეს რუსეთის წარმოებაა. რუსეთის წარმოებაა. 2022 წლის მოდელია ეს კონკრეტული შექმნილება და არავის არ ეგონობს რომ მარტო ამ იარაღს საკეთებდა რუსეთი იყო დრო საბჭოთა კავშირის დროს. რუსეთს ჰქონდა ძალიან კარგი არ შემწყება ამ სიტყვების დახარჯვა, ძალიან კარგი სანადირო ხრახნილულიანი bolt action სისტემაზე კარაბინები ეს იყო მაგალითად ლოსი იყო არხარი იგივე ეს ბაზაზე იყო აკეთებული სხვადასხვა ლოსით მაგ ნანადირები იმაზე რა ქვია ბელარუსში როცა ვიყავით კი ძალიან კარგი კალიბრია ხო ლოსი ქვია იმ ხო და თან ლოსზე ნადირობდი ლოსით რა ბედის ირონია იმ ლოსისთვის არა ხო მაგრამ უცნაური რა იყო იცი იქ ესე გადასატეხი იყო რა და უნდა უყურო იქ რო ჩადო რა ეგ სხვა ეგ კიდე სხვა არის ხო ეგ გადასატეხი კარაბინებია ეგ სხვა თემა ის ლოსი არის bolt action სისტემა 9 და რაღაცა კალიბრი აღარ ნუ იშვიათობა სკიპი ამზადებდა ამას ცენტრალური კომიტეტი იმის ცენტრალური კომიტეტი ისელდო წელსკაბობი ანუ ესეთი კომიტეტი იყო რომელიც ფერიას ბზანებით შეიქმნა ცენტრალური კომიტეტი
რომელიც დაკავებული იყო კვლევებით და აკეთებდა მაღალი კლასის სანადირო გლულიან და ხარხნილიან იარაღს. მაგალითად 22 კალიბრზეც აკეთებოდა ეს. აი ბატონი მამუკა დაგვეთანხმა კი ბატონო. ხო მამუკა ჩვენი მოგძანდით აქ ილაპარაკეთ მიკროფონთან. მამუკა არის ამ მაღაზიის ესე ვთქვათ ვინ ხარ? ჩვენია და ორ სეკუნდ ახლა მამუკა არ იტყვის ამაზე მაგრამ ბოდიში. ხო მე ვიტყვი ჯერ რა. დიდი ხანია იარაღშია მამუკა ზამუნიძე და ასე ვთქვათ თუ ვინმე რამე იარაღის შესახებაც ის საქართველოში არსებული კანონმდებლობიდან დაწყებული პირველი იარაღის შემოტანევინი იყო პირველი გამყიდველი ვინ იყო და ზოგადად იარაღის თემაზე თუ ვინმე იყო დაკავებული იყო მამუკა ზამუნიძე და ამას არასოდეს არ იტყვის მამუკა მე თუ არ თქვი ეს დარჩება ისე უთქმელად და ანუ მე მის თქმა მინდა რომ ამ კაცის დაჯერება შესაძლებელია ბევრი კარგი დიალოგი გაწოდოს ხოლმე ვიდეო შეწერის დროსაც ეხლა დამაჯერებელი სიტყვა მომასმენინე სასიამოვნო საუბარია ზოგადად კარაბინებზე მაგრამ რუსებს რაც აქვს ლიცენზირებული რა ნადირზეც ლიცენზირებული ნადირობა დაშვებული ყველას მიმართ აქვს კარაბინი გამოყენებული ანუ კარაბინს აქვს სახელი ქვია ბერკუტი რომელიც მასია კარაბინი ლოსი კარაბინი ვეპრი ტიგრი და ასე შემდეგ ყველა ძოლებს სახელები ყველაზე საინტერესო არხარის საერთოდ ყველაზე არხარი კი ბატონო და აი ბერკუტი რასაც ქვია ეს ერთი უნიკალური წარმოება დაახლოებით იგივეა რაც ჩვენთან ბერეტას კარაბინებია რო შეხედავ რა. საინტერესო. ესეთი რაღაცაა რა. მადლობა რომ გავგვანათლე. პერიოდულად შეგაწუხებთ ხოლმე. მოგლეთ, ჩემო მეგობრებო, მაღაზიაში მობზანით ხოლმე, ბატონი მამუკა მოგეხმარებათ იარაღების არჩევაში, თუ ირაკლი არ იქნება, თუ ირაკლი აქ არის, ხო, ორივენი ერთად შეძლებენ ხოლმე და გვერდში დაგიდგებიან ყველას. მე კიდევ ერთი კითხვა მაქვს. ჟანგთან მედეგობა როგორ აქვს? ვერ გეტყვი რომ საერთოდ არის ჟანგება მეთქი, ნუ ნახშევადოვანი ფოლადისგან არის გაკეთებული კოლოფი. ეს არ არის ფრეზერებული კოლოფი, ეს არის ეგრეთ წოდებული კომბინირებული, აწყობილი არის. ხო, აწყობილია, ნუ თუნუქის მაღალ ნახშევადოვანი თუნუქის ფორმირების შედეგად მიღებული ლულუს კოლოფი, ანუ ფრეზერებული გულისხმობ, ანუ ერთი მთლიანი სხეული არ არის. სხეული არ არის, ხო, ფრეზერებული არ არის. მაგრამ ეს არმირებული ფოლადის თუნუქი მაღალ ნახშევადოვანია და კოროზიისკენ მიდრეკილია ხალხო, მით უმეტეს თუ კოროზიულ ვაზნებს ხوارოთ ძალიან ადვილად აჟანგებს, მაგრამ პლუსი აქ მე არახს ის რომ დაფარვა აქ ისეთი რომ აი ძალიან სადო არ იკაწრება, ძალიან ადვილად არ ცილდება და უბრალოდ კოროზია მედეგობა ზუსტად აი ამ დაფარვის ხარჯზე აქვს საკმაოდ კარგი. თუმცა ვერ ვიტყვი მას რომ არის საერთოდ არის ჟანგება მე. რა მინდა შეგეკითხო, ამ უკუცების ამბავი აქ ალბათ ცოტა უხეში იქნება, ხო? ხო, ეს პიჩია, მაგრამ ყარია და ისეთი პიჩი არის რომ ვერ შეღუნავ. ვერ შეღუნავ, ყარია. ხო, რაღაცნაირად შინაარს კარგავს თუ აკეთებ რეზინს, გააკეთებილი რომ ალბათ შეგააკეთებს და ამბურზელს აქ უკვე ნაკლებია. გასაგებია. რაც შეეხება ხის დამუშავებას რა სიტყვი? ხის დამუშავება ეს არის შოლებრივი აფასიანი კაკლის კონდახი, რომელიც რომ გითხრა რომ ძალიან კარგად არის მორგებული ხელზე მეთქი მოგატყუებ, უფრო უკეთესად შეიძლება და დამზადებული იყო ძალიან სქელია. სახელური ძალიან სქელია თვითონ ეს სალოყე. მე გეტყვი ახლა შენთვის არის სქელი, იმიტომ რომ სქელი ხელი გაქვს. ახლა ჩემი ხელი არ არის სქელი და კარგად გიჭირა. არგეშინი უფრო მჭიდრო დრო მოდი ახლა ეს აიარაღია ხელში და აი ეს აიარაღია იგივე კალიბრია და ნახე როგორ დაგეждდება ხელზე. ნახე ცუდი არ არის. ხო ნახე ნაწილები არ აქვს ახლა მაგრამ ცუდ ვერ იქნება სუბუქია. ხო სუბუქია ხო. დაშლი მდგომარეობაში. მასე თუ ატარებ? ხო. არა, ნუ მე მესმის ხო შერაზეც ლაპარაკობ, ხო ალბათ ცოტა უფრო თხელი მოუხდებოდა, გეთანხმები, ჩემ ხელზეც კი მომეჩვენა რომ. ხო, უკეთებია მე ინდივიდუალურად კუნდულები საშუალებას იძლევა ის კი ეს გაგრეს მასალა რომ დაამუშავო ინდივიდუალურად. საფრთხეებს უკეთებენ და მე როგორ კარგი მოჭიდება, ხვატი რომ მოჭიდება, ხო? კარგი უფრო მოჭიდება და კარგი. ლაპარაკობდი და სიტყვა წაგართვი, გინდოდა გეთქვა მჭიდზე. რა რაოდენობით ჩადის ამ მჭიდში? 1 2 3 4 5 6 7 არა 5 ვაზნიანი იქნება ეს მჭიდი ალბათ. მე მგონი 5-იანი არის უფრო ხო, 300 კალების 5 ვაზნიანი მჭიდია და პლასტიკია, დატმოგამძლე პლასტიკია, სხვადასხვა კარგი ხარისხის მჭიდებია. დააკვირდი შახტა საკმაოდ განიერი აქვს, მაგრამ მჭიდის განიერია და ასე უცბად მორგება, ცოტა და მღავება ჭირდება რა, უცბად ჩასვლა რა. აი, ფამილი. გასაგებია.
კარგი. კეთება უფრო განვიხილოთ. რაც შეეხება ფასს, რა ფასი აქვს ამ იარაღს? როგორ შეიძლება რომ გაიგოს ჩვენმა მაყურებელმა? ამ იარაღის ფასი ჩვენმა მაყურებელმა შეიძლება გაიგოს. მხოლოდ ერთი გზით ეს არის დარეკოს მაღაზიაში ან მობრძანდეს და მე ამის ფასი არის. მეორე მომენტი არის ხალხო დღეს არის კვირა, არასამუშაო დღე არის და სამწუხაროდ ფასი არ ვიცით ამ იარაღის, მაგრამ მერწმუნეთ ხვალე მოვიკითხავ ამ ფასს და ამ ვიდეოს ქვეშ აღწერაში დავურთავ გეცოდინებათ მოკლედ ამ იარაღის ფასს. და ერთი რამ მინდა გავაჟღერო, კი ძალიან ბევრი წერს ხოლმე რომ მაღაზიაში თუ გქონდეს იარაღი და რა ფასია. ხალხო მაღაზიაში ძალიან ბევრი იარაღია მეგობრებო, ჩემო საყვარელ ადამიანებო და ყველა იარაღის ფასს მე ვერ დავიმახსოვრებ, კი არა, არც მომიო თავში რომ დავიმახსოვრო, იმიტომ რომ დასამახსოვრებელი ძალიან ბევრი მოგდა თან 100 აქს გადავაჭარბე და ის მეგაბაიტები რაც უნდა ახლა დამეხარჯა დახარჯული მაქვს უკვე რაღაც სხვა რაღაცები დავიმახსოვრე და ამ ფასების დამახსოვრებას არანაირი ჩემთვის სასაკეთებო შინაარსობრივი არაფერი არ მომხ ასე რომ ჯობია დარეკეთ და ხო ფასები არ გაიგოთ ხოლმე თორემ მე ფასებს ვმკითხავთ არ ვიცი ხოლმე ფასები ხშირად ეს არხი მონადირეებისა Adventures Live Geo რამდენიმე სტყოს დავამატებ როგორც ვეპრის მფლობელის თვალიდან დანახულ ამ იარაღს ეს იარაღი ვეპრის მფლობელის თვალით მე რომ მქონდეს ახლა ეს იარაღი უარს ნამდვილად არ ვიტყოდი და ვიფიქრებდი რომ მაქვს ერთ-ერთი იარაღი საკმაოდ გამძლე ძლიერ კალიბრზე რომელიც იმედის ყოველთვის მექნებოდა თუმცა იარაღია საკმაოდ მოუქნელი ბლაგვი არამოქნილი მაგრამ გაჭიროების შემთხვევაში ვიცი რომ არ მიღალატებს ჩემი ხასიათიდან გამომდინარე იცი კარგად რო იარაღო ძალიან უვლი ხოლმე და მექნებოდა ესეთ მდგომარეობაში რომ არ მიღალატებდა ზოგადად სისტემა ისეთი გამძლეა ამ იარაღს რომ ძალით თუ არ რავი არაფერი ჩაყარეში ინთ არაფერი ჩაარტყი არ ჩერდება ეს იარაღი მუშაობს რომ მიუხედავად იმისა შეიძლება გაუწდეს ლულა შეიძლება გაუწდეს უკომოხონდების ზამბარა იარაღი მაინც ისვრის ხალხო მინახია კატეხილი ზამბარით იარაღს გაუსვია და ვერ გაგვიგია რომ ეს ამ იარაღს ზამბარა დაზიანებული ქონდა. ანუ როგორც გამძლე მუშა იარაღი, მოკლედ აქვს უფლება რომ არსებობდეს ბაზარზე, ხო? თუმცა აქაც დავამატებ, რამაზე კარგი იარაღებიც არსებობს ხალხო, მაგრამ ამაზე კარგი იარაღების ფასი უფრო მეტია ხოლმე როგორც წესი. კარგი, ჩემო მეგობრებო, მოკლედ სულ ეს იყო რის თქმაც გვინდოდა ამ იარაღთან დაკავშირებით და მე მაინტერესებს ძალიან, მაგრამ თქვენი აზრი ხალხო, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენს რიგებში არიან ხალხი ისეთი, რომლებიც ხმარობთ ამ იარაღებს და თან გიყვართ და მე შევამჩნიე რომ პოპულარიზაციასაც ეწევით ამ იარაღისას და მაინტერესებს თქვენი კომენტარებიც ვიხილო. ნახვამდის. დროებით. ჩვენი არხის მხარდამჭერები